საქართველოში ჩინური კულინარია ზოგადად მაინდამაინც ის თქვათ ავთენტური ფორმით რა თქმა უნდა არ არის წარმოდგენილი, მაგრამ არის წარმოდგენილი რაღაც ადაპტირებული ევროპული ამერიკული ვარიანტი მაგ ჩინური კულინარიის რა. ამიტომ შემიძლია წყნარად თქვა უკვე რომ რაღაც ინგრედიენტები რაც აუცილებელია რომ ასე ვთქვათ კონდეს აზიური თბილისში იშოვება უკვე რაღაცები რაღაც უჩიც არის რაღაცებს უკვე ძებნა მოგიწევთ რაღაც თული რაღაცების მაგრამ იშოვება მეწმუნეთ და დღეს დავაკიდებთ კუნგ პაუს. კომპაუარი კლასიკური ქათმის კერძია არის, ბევრი ვარიაცია აქვს. ვეცდებით რომ მაქსიმალურად მივაახლოვოთ ჩინურთან. თან ისეთი რომ ვაკეთებად იყოს სახლში. რა თქმა უნდა ჩვენი უახლოესი მეგობარი უკვე მაინც დაგჭირდება, მაგის გარეშე არ გამოვა და რა თქმა უნდა ბოშის ოკის გაზი აუცილებელი არის ამ სიტუაციაში ჩემთვის, რომ ძიერი ჭავლი მჭირდება. ოკი წყლით მოურეცხე, რა თქმა უნდა, როგორც უკვე ერთხელ და არაერთხელ მაქვს ნახსენები, ოკის გარეცხვა საპნით არ შეიძლება, სადაც საპნით აუცილებლად მხოლოდ ხო წყალი. ახლა მას გავაშროფ, ოდნავზეც მოავლებ და დავატემპერებ, ისე თქვა რა. აქ მაგ ჯამი, რომელიც იქნება ზეთის ჯამი. მოს ჩავასხავ ხოლმე ზეთს და გამოვიყენებ. თუ გინახავთ ზოგადად აზრი სამზარეულოები, იქ ზეთის ეგეთი ქვაბი დგას ხოლმე და იღებენ ამ ზეთს ასხავენ, აბრუნებენ ასხავენ, აბრუნებენ. ეს სუხმარებაშია ზეთი და როა გადაასხან ყოველ ზეთი და არ დახარჯი არ იყოს უაზრო, ზეთის ქვაბი სულ არის ხოლმე. დაგჭირდება ესეთი რაღაცა, კოლანდერი, პატარა ჩამჩა. ჩვენ ამ კერძისთვის უაღრესად მაღალხარისხიან ზეთს ჩავასხავთ ჯამში. Ну, раки არის ფუფუნება რო ვიხმართ, ვიხმართ. ისე ზოგადად იაფიანი და შეგეძლოთ იხმაროთ, კიდე და რეკომენდირებულია. და რა არის? კუნგ პაუ არის ქათმის კერძი. ეხლა ერთი ნიშნოვანი რაც არის, ძალიან ბევრი რაც შეხება თილე. ავთენტურ ჩვენ კულინარიაში ფილე დიდგმის არც ერთ კერძში არ გამოიყენება, ყოველთვის თეძო, შავი ხორცი, იმიტომ რომ ბევრი ნაზია, არომატულია, გემრიელია, ამიტომ შეგეძლოთ წნარად თქვათ, რომ დაივიწყეთ ხოლმე გამოყენება ფილესი აზიურ კერძებში, თეძო-ბარკალი. ესე გაშრა. ეხლა ზეთს ავიღებ, უბრალოდ დავატემპერირო ჩემი ვოკი. მოავლებ ამ ზეთს ერთი მოვლება და უკან ჩავაბუნებ. ამას უბრალოდ გაზს გავთიშავ და ეხლა ეს ვოკი უკვე მზადა იმის თუ თერმოა დაამუშავოს რაღაცეები. ამასობაში პირველ რიგში გავამზადებ ბოსტნეულს, მე ხორცს, მე დამარნე და მე ორ წუთში ავაწყობ კერძს. პირველ რიგში გვინდა ჯინჯერი და ნიორი. და ჯინჯერის ორი ასეთი მედალიონი, საკმარისი აბსოლუტურად დაახლოებით 9.5 სანტიმეტრის სისქის, რაღაცა ოტკანი, აი ეგეთი რაღაცები გვინდა. და თუ გინდათ ესე ვთქვათ, უფრო ინტენსიური ჯინჯერის და ნიურის გემო, გააპიურებთ ეს მასა და თუ გინდათ უფრო ალაგ-ალაგ, დავჭათ უნდა, ამიტომ აი ამ ორ ჯინჯერს ვიღებ. ეკვივალენტური რაოდენობით დაახლოებით ვიღებ ნიურს ამ სამ კბილს და წუღად კეპავ. ნუ ესე ჯინჯერსაც. შეიძლება დასეშოთ რა თქმა უნდა და ამტრიოთ ბევრი რაღაც შეიძლება ძალიან დახეხოთ, გააპიურეოთ, მაგრამ აი ესე უხეში ალაგ-ალაგ ამ სიტუაციაში ძალიან უხდება ამ კერძს. დაკეპილი ნიორი და ჯანჯაფილი გვაქვს. ამასობაში გვაქვს ანა ხახვი და ამასაც თეთრები გვჭირდება, თელი კონა, ანუ არ გიგონოთ რომ ეს პატარა რაოდენობა მჭირდება, ხა ამას თიანად გამოვიყენებ. მაგრამ თეთრებს ცალკე მოვჭრი. ესე წვანეს ცალკე გამოვიყენებ. ნუ თიანად არა, მაგრამ აინც. თეთრებს გავჭრი შუაზე. ესე. და გვაქვს დაახლოებით ამ ხელა ნაჭრები. ასევე დაგჭირდება ორი ცალი ცხარე წითელი წაკა, რომელსაც ესე ასევე. მოდი ესე გავჭიროთ ხათ და ნუ კერძი ცხარე არის აღო და შეგიძლია მოვაკოთ წაკა და ცხარე არ გააკეთოთ, მაგრამ ნუ რა ვიცი, სეჩუანური კულინარიის ნაწილია და სეჩუანურ კულინარიაში ყველაფერი ცხარეა ფაქტიურად. ასევე დაგჭირდება არომატულ ბაზად. სეჩუანური პილპილი, რომელიც თბილისში იყიდება, მარტივად არ მაგრამ იყიდება და დაახლოებით 9.5 ჩაისკოვზია ეს რაოდენობა. სეჩუანური პილპილის გამოსადეგი არა და საყვარისი არის. არის მოწითალო ფერისა, ძალიან ინტენსიურია და ძალიან ძაფრი გემო აქვს, ამიტომ პირდაპირ ესე რომ მოაყარო რაღაცას, როგორც მაგალითად ხინკალზე პილპილს ვაყარეთ ხოლმე არ გამოდგება. ასევე დაგჭირდება მწვანე ტიზაკა, რომელსაც მარინადში გამოვიყენებ ქათმის. მიწის თხილი, სოიოს სოუსი, ბრინჯის ძმარი, შაოშინის კულინარიული ჩინური ღვინო, რომელიც ცოტა რთული საშუალებაა თბილისში, მაგრამ თუ იშოვეთ, კაია, თუ არა და გამოიყენეთ უფრო თეთრი მშალი ღვინო მაგის მაგივრად, ევროპული ტექნოლოგიის.
MSG იგი მონონატრიუმის გლუტამინატი, რომელიც არის მარილის შენაცვლებელი ჩინური, რომელიც ყველაზე გამოიყენება კულინარიაში, ჩვენ ვიდეოებში და ძალიან გემრიელი და გემოს გამაძლიერებელი ელემენტია და ყველგან ხვდება ჩინურ კულინარიაში. და ისე გავიმეორებ როგორც ყოველთვის, რომ ამბობენო ჯამთობის სტუდიაო და ბევრად უკეთ ალტერნატივა ვიდრე მარილი ჯამთობისთვის. და წვანე ხახვის ბოლოები დეკორაციისთვის და ქათამი სიმდის სახამებელი შაქარი მარილი. ესა თელ ჩვენი ასორტიმენტი. ხა რაც შეეხება მარილს ზოგადად, ხო მარილს მინიმალურად გამოვიყენებ ბოლოს ბოლოში გემოს შეკრვისთვის. რეალურად იმის არაფერს მარილი არ ჭირდება ამ კერძში რა. პირველ რიგში დავამუშავოთ ქათმები. და ქათმის დამუშავებას, ნუ რა თქმა უნდა ჯერ მოვაშოთ ხერხემალი, რომ გამოვათავისუფლოთ. და ამ ხერხემლებს ჩვენ შევინახავთ და მე ბულიონს გავაკეთებთ. როგორც უკვე ქჩვევია ჩვენ სტუდიაში. ქათმები უნდა მოვასუფთავოთ. ბარკალს მოუხსნი. კანები აქ ჭირდება, კანებს ზოგადად ხმე ინახავენ და მერე სხვა კერძებში იყენებენ ხოლმე როგორც ეგეთი, ან ისევ შეგვიძლია წვნიან შაური, იმიტომ რომ კანში კოლაგენია და უკეთესი წვნიანი გამოგივა მაგით. ბაკლებსაც შევინახავ სხვა კერძისთვის, უშუალოდ თეძოებს გამოვიყენებ მარტო. თეძოს რუსგან გავათავისუფლეთ, ეხლა ამ თეძოს ჩვენ უბრალოდ დავჭირთ აი ამ ხან ნაჭრებად, რაღაც საშუალო ზომის ნაჭრებად და დავამარინადებთ ძალიან მარტივად. თავარია დაჭრის დროს ხოლმე ძალიან პატარა ნაჭრები არ გამოგივიდეთ, ჯობია ოდნავ დიდი იყოს, რომ არ გამოგიშეთ შეჭრის დროს. ისე რომ შავი ხორცი ნაკლებად შრება, მაგრამ თადარიგი დაიჭირეთ და უსაფრთხოდ იყავით მაინც, რომ შესანიშნავი ქათმის თეძოები არ დააზიანოთ ტოლობროდ და არ გააფუჭოთ. ეხა ვიღებთ ჯამს. ყრედი ჯამში ჩვენ ქათმის ხორცს. ქათმის ხორცში დაახლოებით 1 უბრის კოვზი სოიას სოუსი, შაუშინის ღვინო, ასევე 1 უბრის კოვზი, 11 შეიძლება. წვანე პილპილი. ეს კარგად ამოურიოთ, ერთმანეთში გადაზავდეს ყველაფერი არომატულად. შეგიძლიათ თუ დიდი ხანი ამარინებთ, ამაში ნიორიც გაუკეთოთ და ჯინჯერიც და სტოპროინტესტო რამაც იცეს, მაგრამ აზრი არ ექნება თუ 1-5 საათი მაინც არ იქნება მარინადში, მაგრამ ეს სტაფი მარინადია, ამიტომ არ ჭირდება მაინდა მაინც ბევრი წვალება. ესე და სიმინდის სახამებელი დაახლოებით 1 ჩაის კოვზი. ეს სიმინდის სახამებელი მისთვის უბრალოდ აპკი გაუჩინოთ გარშემო ქათამს, რომ შეწვის დროს ტენის შენარჩუნებაში დაეხმაროს უბრალოდ რა. მაგრამ ბევრი არ უნდა. და ეს ახლა გვერდზე იდება. ახლა რა ხდება? ამ ტუჭელში გავაკეთებ სოუსს, რომელსაც უბრალოდ დავასხავ შეწვის დროს ხოლმე რა. ამ სოუსს ჩვენ გვინდა დაახლოებით 3 უბრის კოვზი სოია სოუსი, 1 უბრის კოვზი ბრინჯის ძმარი. კარგად მოურიოთ. ნახევარი ჩაის კოვზი შაქარი. და მეოთხედი ჩაის კოვზი აჯინომოტო. ამასთან ერთად გავაზავებთ წყალში დაახლოებით 3 უბრის კოვზში და მოურავთ. ცა ჩვენი სოუსი. აქვე სოუსში უმატებთ 1 უბრის კოვზი შაუშინის ღვინოს და აი ამ მასით ვაკეთებთ ჩვენ კუნპაუს. ეს იქნება რაც მისცემს სითხეს. თავთ ვოქს. ვასხავთ ზეთს, ბევრს. ვიღებთ საწურს. და ჩვენ ქათამს კოანდერის დახმარებით რამოდენიმე წამი ზეთში მოიყვანთ და გადავიტანთ საწურში. და ხა ამ მასას კიდევ ვერ გადავიტან ზეთიანად. აკ ამას ავფრიკავთ. ბოქს გამოვასუფთავებ და ამის მერე კერძის მომზადებას დავიწყებთ. ჩავრთეთ ისევ გაზი და ხა რა ხდება? გვაქვს ქათამი, სოუსები, ბოსტნეული ყოფილი არის, ხო? ვიღებთ ზეთს, რომელიც გადაფილტრული გვაქვს. და ამ ზეთში პირველ რიგში საჩვენური პილპილები და წიწაკები. ოდნავ დაიტოსტოს. შემდეგი ჯანჯაფილი და ნიორი. ეგრევე წვანე ხახვი. და უკვე ამ ეტაპზე იგრძნობთ აზიურის ნუნის დადგომას. მალევე ქათამი და წავიდა შემობრატვა. თუ გაქვთ მიწის თხილი მოხალული, მაშინ ეხა უნდა უქნათ. თუ გაქვთ მოუხალავი, მაშინ თავიდანვე.
ჩვენ ატრალისის გამოვიყენეთ ევროპროდუქტის, ამიტომ მოხალულია წინასწარ. ეხლა ჩვენ გვინდა რომ ალაგ-ალაგ ამ ყველაფერმა მიიწვას. სადაც მიიწვას, მე მაგას დავადეგლაზირებ სოუსით, რა. აქ მაქვს სახამებლიანი წყალი გამზადებული გვერდზე თალკე. და ვიწყებ სოუსის დამატებას თანამ გავასქერებ. ცოტა დაკარამელიზირდეს, ოდნა მიიბრატოს, გამუქდეს. თან ურიოთ. ამას უბრალოდ ქათამიც უკეთ მომზადდება. ამატებთ კიდე ჩვენ დარჩენილ სოუსს. ახლა ოდნავ მარილს და შაქარს წავუმატებ, სულ ოდნავ. ერთი მწიკვი მარილი, ერთი მწიკვი შაქარი. ამას უბრალოდ ფერსაც უკვე იცვლის და ბოლო შტრიხი ერთი მიწვა. აქეთ ხარეს ნახევარი სუბის კოზის სოეს სოუსი. დამატებითი ფერისთვის. სუბოლო შტრიხი არის ნახევარი ჩაის კოზის სახამბელი და წყალი. რაც გაასქერებს ამ სოუსს. და ბანტად მოედება თელკუნგ პაოს ყველაფერი. ესაა კომპაუ. რეალურად ძალიან მარტივი კერძი. მას ახლა ჩვენ წვანე ხავს მოვაჭრებთ ზემოდან. და ეგ არის. მარტივი კომპაუ სახლში და დამეჯერეს რომ უმეტესობა აზიურ რესტორანზე უფრო ავთენტურად აზიური გემო ექნება ამას. და უნაზესი უბილესია.